რა ხდება, მა? 1 2 და 3, მაცადე. 1 2 და 3, მოიცა. 1 2 და 3, ალო. 1 2 და 3, შენ დედას შევეცი, მოდი აქ დაგალეწავ. 1 2 და 3, გაგეჭო ტრაკში ფიცარი? არ გამოტოვო წლის ნამდვილი სანახაობა. გლისყმუილი 3. 1 2 და 3, წავედით. იმიტომ დაგირეკე, რომ შენი და ჩემი ტრაქტორიც დაიწვა. ემაელ, იცი ეს რას ნიშნავს? კი, ვიცი, ტრაქტორები აჯანყდნენ. მე იმას გირჩევ, რომ ცხოვრებაში შენს გვერდით იდეალური ადამიანების დაყენება კი არ მოინდომო. ეცადე ისეთები იპოვო, ვიზეც ნერვები ყველაზე ნაკლებად მოგეშლება. აბა, ჩვენც მობას გაუმარჯოს, აბა. და დავლიოთ მაშინ კაცო, აბა დავლიოთ 1 2 ჭიკით ან სამით დავლიოთ კაცო, ასეთი ამბავია შეკრება და ყანწი არ განმოდგა ვაფშე, ვარგისო. 1 2 და 3, ფუ. მე ჩამატებას ვაპირებ და თქვენ რა შვებით? დაგიჭერენ შენ, შვილო, დაგიჭერენ. გადი გარეთ და დამელოდე თუ რამეა. შენ მე კაცი მეგონე და პროჭი იმ ხელაზე გიკანკალებს მთელი ქვეყანა ინძრევა. მაგრამ თუ რამეა ჩასაყრელი დამელოდე გასასვლელთან შენ, ხო? ისე არ მინდოდა მეკითხა, მაგრამ გუშინ შენი კლასელი რომ იყო, დალი ხო გახსოვს? ვინა? დოდო? ჩაყრას ვაპირებ მე და რა შვები შენ? მაცადეთ გო ბიჭო ცოტა ხანი. ოჯახს რა პონჩი შეეხე შეუნამოსო. გაიოს დავარქმევ. აი ეს პროჭი ბავშვები მაპოვნინა, მეტი არ მინდა. ეს რა ჯანდაბას დავეჯახეთ კაცო? ვარგისო შენ შიქ ხო არა გაქ ბიჭო, რატო არ დაწვი? მოკლედ რადგან ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ და ვერაფერი ვერ მოვიფიქრეთ, აქ მოვიწვიეთ ექსპერტები. ნიუტო შენ გააჯვი ვაფშე დანახვა არ მინდა შენი. 1 2 და 3 ჩაიკმინდე ხმა. შენი ძალებით შვილო შესაძლებელი ხო არ არის რომ აი ყუთში რო პორტალი გამიჩინო და რასაც დავლევ ამ პორტალიდან რო გავიდეს ვაფშე სხვაგან. აბა როგორია, უკვე სამი დღეა არ გვიძინია. აგერ მე პირადად მოჩვენებები დამეწყო უკვე. მაგრამ კაცობაზეა აქ ბაზარი და გამძლეობაზე სიმონ. ძილმა რა უნდა დაგვაკლოს ბიჭო? ამდენი წელია? ჰე, რა ხდება კი არა ყველა იმას იძახის რომ ძილის წამლებს წერსო. რა? ღამის მეფის აგენტი ხარ ხო? რა? ნერვოლოგი ვარ. ვარგისო არ დაგხვოცო იცოდე ყურადღებით გააგორე. ეს ყურადღებით გაგორება რას ნიშნავს? რა და გული რო დაატანო. ორი დღის წინ რაღაც ჯანდაბის სიზმარში ვიყავით ყველა და ამ ჯანდაბიდან მოსახლეობის მეოთხედმა ვეღარ გამოიღვიძა გავარჩე. კომაშია სულ ყველა. მოეტა ეგ კამათელი? ფუ ფუ. მიდი აბა. რა გაცინებს? რა რა მაცინებს კაცო, ამ თვალს გონია რომ ახლა ნაცნობებს გვახვედრებს და ვითომ თამაშის მოგვერიდება რამე რო არ დაუშავოთ იმათ. მერე? რა მერე ბიჭო, ჩვენ ტიფელიე გვეთამაშება, სოფლის გასასვლელთან რო ცხოვრობს. ა, უი, ხო. და მერე? რა მერე ბიჭო, ტიფელიეს დედაც არ მოვტყა, სახეს გავაძრობთ. ტეტა, წავაგეთ მგონი მოგვეტყნა პატრონი. 1 2 და 3, შენ დედას ბიჭო მოეთრიე აქ. აიდი ბარათის დედას ბიჭო. მინდი კოფე გამიგენე. მე წვეტი ვარ. წვეტს არ უყვარს აფერისტები. წავალ მე გადავასხამ. ტიტუ ეს რა სიკვდილის გამოცანაა ბიჭო? რა უნდა ვუპასუხოთ ამაზე მეგვეტყნა პატრონი? 1 2 და 3 დევზი შეხედე ბიჭო. რა ხდება? ნახე, გამოქვაბული კია, მაგრამ ბუნება მაინც თავისა შვება. სოკოამო სულ ამიჩუხდა გული. ნიტო, ეს ახალი თაობა ხარ ჯვილო. ტიტუ? ვა, ღმერთო, უნდა მომკლა? კი. წვეტი გადის. რა უნდა მოგვწამლოს ბიჭო? მიწიდან ამოსულმა რაღაცამ როგორ უნდა გაწყინოს საერთოდ? 1 2 და 3 ფუ! რა ვახსენიე კაცო, არაფერი არ მიხსენებია. ვახსენიე რამე? ვინმე რამე გაიგეთ საერთოდ? რა ჯანდაბის კითხვაა, სიმონ, საიდან მოიტანეს? რა უნდა ვუპასუხო ამაზე? ყველაფერი ვცადე უკვე კი, მაგრამ რამდენი ვარიანტი უნდა მოვიგონო? ება ბიჭო, ამოვიდე. ვუი, რა მალე დაეცა კაცო, არ ყოფილა ღრმა. ელასტიკ არ ინერვიულო ჯიმა მოვდივარ. დევი მესმინე გეგმა მაქვს. კედელმა რო არ დაგვინახოს, დავწვეთ და ისე ვიაროთ. 1 2 და 3 ნადირობა არ მოსწონთ, მაგრამ მწვანეებს კარგად უბაყუნებთ ყველა. კაი, უკეთესი იდეა მაქვს. მოდით თითო ნაბიჯით დავშორდეთ ერთმანეთს. კაი, 1 2 და 3. ვახ, ორივე საგვერია. არა და უკან უნდა წავსულიყავით. ო, მე ვარ ბიჭო, რა გჭირს შენ, რამ გამოგაშტერა? ემაილ? ხო, ემაილ, ფული შოვნა ხო გინდა? კი. ხო და იცინე როგორც საჭიროა. არ გაინძრე. ვაიმე, წვეტი! მოიცა დევი, მოიცა. მოდი ახლოს მოიწი. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. ხო, რა ხდება? მომისმინა? აი ეს ჟირაფი გამომართვი და შენ წადი წინ. რა უნდა ვაღიარო კაცო, შენ დებილი ხო არ გონივარ მე? 7 უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული, 8, 15 კოლეჯში მაქვს კიდე ნასწავლი 16-ში. რისი გეშინია კაცო, კაცი არა ხარ. ეს რა არის? შენი შვილია მგონი. ა ვუი ხო? ეს ვინ რეკავს? მანქანაზეა დაქონექტებული? ალიო. ბარო ემაილ გუშინი მძუკნა ქალებმა. ჩემმა ცოლმა როგორ ახარო? შენ რაღაც ეტორღიალე. ჩემმა ცოლმა როგორ ახარო ნიუტონ? დედა, აქ რა მოხდა? გაგძარცვეს? რანაირად ვიქნები ბიჭო, რანაირად უნდა ვიყო? ეს უდანაშაულო ხალხი გამოგკეტეს გისოსებში. კრისტალფეთ ეროვნულ ლიგას სადღა ვუყურებთ ახლა? არ იქა ბიჭო, წავი და გავიქეცით, არ იქა. აა, გული მაწუხებს უკვე, გადასცემს ეტყობა ფეხი და კაროჩე, ტრაქში უნდა შეიტანო. ჩქიმდი და პოლიციე! ბიჭო, მე კი შევიტენი, მაგრამ ეს ჩემ ტრაქში ნამოგზაურები სიგარეტი რა ჯანდაბად გინდა? ფეხი ვიტკინეთო, თავს არ ვუფრთხილდებითო? გვიყვარსო ეს ჩხირკედელაობაო და პოტიალიო ხეებზეო? 1 2 და 3 შენ თავი ხო არაფერს მიარტყი. მე ყველანაირად იდეალური სიდედრე მყავს სიმონ. ერთი ნაკლი აქვს უბრალოდ. რა ნაკლი? ცოცხალია. <laughs> ლურჯ მაიკიანი. მაგას არ ესროლო, ჩვენი ძმა არის ეგ. მაგან გვიჩალიჩა ეს პონტი ვაფშე. ოხ, კაი კაცო რა, დავიჯერ რომ არავის უთქვამ შენთვის რო სიმპათიური ხარო? არა. რა გულახდილებს შეხვედრილ ხარ შენ? მაგრამ შენ უნდა გესმოდეს, რომ მე ჩემ ციხეში ასეთ არეულობას ვერ დაუშვებ. თან გვალვები მოდის. თუ გინდა აქედან დროზე გახვიდე, სამაგალითოდ მოიქეცი რა. აურზაურს ნუ ატეხ და მშვიდობას ნუ დაარღვევ. თავიდან გასაგებია, რომ ადგილის დამკვიდრება კი. რა ხდება? ბატონმა ემაილმა იქნებ დევი ქვემოთ ჩამოვიდესო. მერე აქამდე ჩუმად რატო ხარ შენი დედა? 1 2 და 3 რა ჯანდაბა ხდება? შუქი რატომ არა? კი მაგრამ შევარდნაძემ გაგვიტაცა თუ რა უბედურებაა? პოსეიდონის კოცნა რა არის? აი ტუალეტში რომ დიდხნიან საქმეზე შედიხარ და გაჭინთვის მერე რო უნიტაზიდან წყალი უკან გესხმევა. აი ეგაა პოსეიდონის კოცნა. ე ბიჭო რა მოგივიდა გვეჩქარება მეთქი. წამოდი და მანქანაში გამოიხე ხე ეკბილები. ე ბიჭო რამდენჯერ უნდა გითხრათ მე სპორტული მანქანა კი არ მყავს, გლუში ტელი მაქვს ჩახრეტილი უბრალოდ. მოკლედ, ვითამაშოთ და ვინც ძმაო თამაშის დასრულებამდე ადგეს და წავიდეს იმის დედა ვატირე მე. キラキラのメイド服も足させてくれ。 1 2 და 3 რა ქენი ბიჭო ეს? ქალები თუ ახერხებენ მანქანაში მაკიაჟის გაკეთებას, შენ კბილები ვერ უნდა გამოიხე ხო? 1 2 და 3 მოვედით მგონი. ყოველ შემთხვევაში Google Map-მა როგორც გვიჩვენა ეგ არის. აულოკე რამე შენს პარტნიორს? ოპა. 1 2 და 3 როგორ მევასება ბიჭო რესტორნებს რო ლიფტი აქვთ რა, რაღაცნაირად აი ლაქშერი და ფუფუნება მოდის. მისტერ ემაილ. მაიზერ ფიცარი ხო იციო? იმან კიო, ხო და შენი დედა შეციო. ვინ ბიჭო, ვინ მე ვინ უნდა დამეტაკოს ბიჭო? ხო და მაშინ ჩვენი დედაც მოყან შემეწეროს მკიდია ძმაო, მე ამას არ გავაკეთებ.. შიგ ხო არა გაქვთ თქვენა? ბიჭო, მაგ ამბავზე ეხა მაგარი ანეკდოტი სიმონ. სვანები იპოვიან ორ ცხენს რა. თქვენ მონაწილეობას მიიღებთ წლის შეწერვის კონკურსში, სადაც დავადგენთ თუ რომელია თქვენში ყველაზე ნაფო. ხო და თქვენი დედაც მოვყან და თქვენი პლანეტისაც ზემოდან. ჰე! ვინ უნდა ჩაყაროთ ბიჭო, ნაციხარი ბიჭი ვარ, ემაილი ვარ, კაკა. ახლა კი ტრაქს ინელებო. 1 2 და 3 რა. ვაიმე, ვაიმე, ბოდიში, ბოდიში რა, ვაიმე, ბოდიში ხა. კაი ბიჭო, ნუ ნერვიულობ. 1 2 და 3 არაფერს არ ვნერვიულობ მე, ძალიან წყნარად ვარ. რამე მეტყობა ანერვიულებულის ქალბატონო? არა. დავითრიე თუ არა, ეგრევე მაგათ პარლამენტს დავუშვი ამ იარაღით და სტრატეგიულ ობიექტებს ვაფშე აი ბუღი გადავატარე. და ეს სიხარული და ბედნიერება შემოსულიყოს ჩვენ ოჯახებში. დედა, ბიჭო, კიდე ვიღაცას დაეცა ეს დეგენერატი. 1 2 და 3 დედოფალს თუ სურს ეხლა მე ვარ ხო არ ვეტყვი. ისე კაინაშა ეს დედოფალი. ისე შვილს კი ვხედავ მე, ალბათ თქვენი ქმარი როგორ ნერვიულობს. გაშორებული ვარ. ვუინ ნათელში ამყოფოს უფალ კი არა და კარგად ამყოფოს კაცო თავის გზაზე. ზღვაში ქალბატონო იმდენი თევზია. ყველა დავბრინეთ ბიჭო, ახლა სახლში ვიღაცა გვიყვანს. რომელიმე ხომალდის მართვა ვიცით? ბავშვობიდან მანქანაზე ვზივარო, ჩემი დედაო, ესაო, ისაო და გადაწვასო ყველაფერი. ტრაქსინელების ხომალდის ბრალია ყველაფერი. თორე მე აქ ჩამოვედი და თურმე ვიღაცას შემთხვევით თავი მოვაწყვიტე თუ დავაჭყლიტე, მე რა შუაში ვარ? მე რა ვიცოდი კაცო თავზე თუ თემში დაგვყურებდა, ვანგა ვარ? ესე იგი ბატონო მ-ლო თქვენ? შუტელი მქვია ძმა. აუ მე მ-ლი გავიგე. ქალბატონ კელაპტრიშვილი. ქალბატონი ქვიათ სახელად? 1 2 და 3 არაფერი არ მაკლია, მე ამას წინათ ბულვარში ვიდექი და ნაშა ავაგდე ჩვეულებრივად. მომისმინე ბიჭო, FBI-ს აგენტი ვარ ჯონდო 707. და იმენა მთელი გზა რაებს ბაზრობ ბიჭო? აი იმენა არ გიტყდება? მე რა ვიცი ძმაო, შენ თვითონ მითხარი ქმარს გაშორებული ვარო. ე, იარაღი საიდან? ხომ შეგამოწმეთ და არ გქონდათ? ტრაქშიც უნდა გენახათ. აბა ბატონო ჯუჯალ ზაპუტ პირკუ ყვაჩუ, ვარ ყველაზე დიდი ნაბოზარი თუ არა?